ყველას და დღეს სტუმრად ყავს ზურა ჯიშკარიანი. სოხუმის მერი. სოხუმის მერი. და რა მაგიარებული სოხუმის მერი. მოკლედ ეს არის სტუმარი, რომელსაც ძალიან დიდი ხანი არის მინდა ვილაპარაკო რა რაღაცებზე და როგორც იქნა ერთი წლის თავზე გავბედე და დაგიცახე რა. და პირველი რა საიდან უნდა დავიწყო ლაპარაკი, როგორ უნდა დავიწყო, არ ვიცი, მაგრამ ერთი რაც არის, აი საღეჭი განთიადები რომ დავიწა, ვიკითხე იმის მერე, მინდა შენთან ლაპარაკი რა, იმ იდეებზე რაც მან გაქვს რა. მოყოლილი, მაგრამ მოდი სანამ მანდ მივალთ და რაღაცა მანამდე ცოტა გავხურდეთ. ხო, იუბილეები ხარ როგორ ახარ? ამ პერიოდში ეხა შემიძლია თქვა ესეთი რაღაცა, რომ ხა ჯერ ვიზუალზე ვიტყვი. ეხა ვიყენებ იმას, რა ქვია, აინშტაინის ვარცხნილობას, მინდა რომ აინშტაინის ვარცხნილობა ან შოპენჰაუერის დავიყენო და მე კეით ფლინტივით დავიყენებ ზევით. და მინდა ხალხს ვინც მელოცდება მოუწოდო, რომ ნუ წვალობენ და ნუ იპარსავენ თავს და აი ხა ყურში ჩამძახეს, რომ პროდიჯის სოლის გავსო. ხო, ხო, პროდიჯის სოლის მოპოვეს თავი მოიკლა სამწუხაროდ. და ისე ისე აქვს სტარტაპი მაქვს, რომ სადაც მუშაობთ, პიროვნებთ ადამიანების აციფრულებას, ანუ ვაკეთებთ აპლიკაციას. აპლიკაცია არის ესეთი, რომელიც ფსიქოლოგიც გვეხმარება და რაღაც ადგენს შენს არქეტიპს, რა არქეტიპის ადამიანი ხარ, გელაპარაკება, ანუ ჩეთბოტია, ხელოვნურ ინტელექტს შეიცავს. სწავლობ შენგან შენ მანერიზმებს, შენ სიტყვებს, შენ საყვარელ, მაგალითად შენი საყვარელი ფერი, შენი მსოფლმხედველობა როგორია და ასე შემდეგ. ნელ-ნელა ხდება შენი კლონი ციფრული. და მე ეს შეგიძლია გაუზიარო შენს მეგობარს, ან შენს ნათესავს, ან მაგალითად დადოთ თქვა რომ 5 წლის მერე გამოქვეყნდეს, ან დაუტოვო შენ შულს და შვილიშვილს. და მთელი მუღამი ის არის რომ შენი შვილი ან შვილიშვილი და გელაპარაკება უკვე შენს შენს ახანდელ ვერსიას, ანუ შენი სიკვდილის მერე შენი ციფრული კლონი დარჩება და განაგზობს სხვებთან საუბარს. და ეს რას გვაძლევს? ეს გვაძლევს ამდენიმე რაღაცას რა. ერთი ის არის, რომ წინა თაობებს შეუძლიათ დატონ თავისი გამოცდილებები, თავისი სიბრძნეები, თუ თავისი სისულელეები სხვა თაობებისთვის. მეორე, შენ შეგიძლია ელაპარაკო შენს ახლობელ ან თუნდაც უცნობ ადამიანს, რომელიც უკვე გარდაცვლილია. там საოცარი მაგია ელაპარაკე ადამიანს, რომელიც უკვე გარდაცვლილია, მაგრამ იქიდან გელაპარაკება ეს ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით. მესამე საშუალებას აძლევს სოციოლოგებს, ანთროპოლოგებს, კიბერ სოციოლოგიას არსებობს, რომ შეისწავლონ, მაგალითად თუ ჩვენ ახლა ამ აპლიკაციის გამოყენება დავიწყეთ 30 წლის მერე, შეისწავლონ რა ინცაუბრობდით, რა პრობლემები კონდა, რა გვიხაროდა და ასე შემდეგ რა. და ძალიან დიდი საკლები მასალა რჩება ამ ყველაფრის მერე და ახლა ეს სტარტაპში ესეთ რაღაცაზე მუშაობ. შემიძლია დავარქვა რომ ციფრული უკვდავება რა დაახლოებით ესე, ანუ ძალიან მინდა რომ ვიპოვო სიცოცხლის გაგრძელების ფორმები რა. და ეს ერთ-ერთი ფორმა სიკვდილის მერე, როგორ შეიძლება დარჩეთ ციფრულად. ალგორითმებით ხოდა ციფრულ მარადისობას? კი, როგორც კაიაკატას ტექსტია. ხო, და ძალიან რაღაც ტიტანურ საქმეზე ხარ მოკლედ. იდეა საიდან მოვიდა? იდეა მოვიდა ძალიან ადრე უფრო. იცი როგორ არის, ანუ რაღაცნაირი დამოკიდებულება მაქვს სიკვდილთან რა. ბავშვობიდან მინახავს ძალიან ბევრი სიკვდილი აფხაზეთიდან დაწყებული. მინახავს მკვდარი ადამიანები, მინახავს როგორ მოკვდა ადამიანი ჩემ თვალწინ. და რაღაცნაირად ეს თემა სულ დამყვებოდა რა. და სადღაც 2012 წელი იყო, როცა მომინდა დავიწყე პროგრამული ენების სწავლა. და უცებ აღმოაჩინა რომ არსებობს ესეთ რაღაცა ჩეტბოტები, ანუ პროგრამები, რომელსაც ესაუბრები კლავიატურით. და უცებ ვიფიქრე რომ ხო შეიძლება გავაკეთო ჩეტბოტი ვინმე ადამიანის, ვინმე პერსონის და იმას გავესაუბრო. და ესე გამიჩნდა იდეა რომ გალაქტიონ ტაბიძე გამეცოცხლებინა. ნახსოვს. და ესე გავაკეთეთ პროექტი. ეხლაც არის Facebook-ზე თუ დაძებნით კიბერ გალაქტიონი და მესიჯში მიწერთ გალაქტიონი გასუხობს. ანუ გავაკეთეთ პროგრამა, შექმნით პროგრამა, სადაც შევიყვანე გალაქტიონის დღიურებიდან ნაწერები, ლექსებიდან ნაწერები, ტექსტებიდან
წერილებიდან და ასე შემდეგ და რა შევა ეს სიმულაციას აკეთებს თითქოს გალაქტიონი გელაპარაკება. ჩემ ბავშვობაში იყო ესეთი თამაშივით სულის გამოძახება რა. კი ბატონო. როცა სულს იძახებდი რა და ასოები იყო დახატული, სანთელი უნდა აგენთო, რაღაც ხელი დაგედო, სული გამოგეწახა და ეხლა ეს არის ციფრული სულის გამოძახება რა. ციფრულად შეგიძლია დაელაპარაკო გარდაცვლ ადამიანს და კიბერ გალაქტიონი პასუხობს მისივე დღიურებიდან, მისივე ლექსებიდან და მისივე წერილებიდან სიტყვებს მოკლედ. გალაქტიონის ცნობიერება არის გაციფრულებული ესე. ხო, ნუ სადღაც ალბათ 10%, 20% მთლიანად რთულია, მაგრამ რეალურად ეს ფაქტი რომ გალაქტიონი არსებობს ციფრული სახით და შეუძლია შენ და ლაპარაკი და ქნის სიმულაციას იმისა რომ თითქოს ცოცხალია და მკვდარი და ცოცხალი ლაპარაკობენ, ჩემთვის ეს არის ციფრული მაგია. და მინდა რომ ეს მაგია განვაგრძო, გავაღრმავო და კიდე უფრო შორს წავიდე რა. ხო. აი ძალიან მაგარია და ძალიან საინტერესო არის ეგეთი მომავალი რო იქნება. სადმე არსებობს ეს მსგავსი იდეა? კი, როგორ არა, ეხლა ტექნოლოგიები ისე წავიდა წინ, რომ მსგავსი რაღაცეები უკვე ჩდება იდეები, რომ ადამიანის გაციფრულება უკვე თანამედროვე მითოსშიც არის. თანამედროვე მითოსში გულისხმობ ფილმებს. თანამედროვე, როგორც არ ვესტვორლდი მაგალითად, ვესტვორლდი თუ გინახავთ სერიალი ვინმეს, ხო, იქეც ეს არის ცნობიერება, როგორ ხდება ცნობიერების გადატყორცნა, ესე ვთქვა, სხვადასხვა მატარებელზე და ასე შემდეგ რა. და რა თქმა უნდა, სოფლიოში ახლა არსებობს ბევრი სტარტაპი, ვიღაცები აკეთებენ და მე ძალიან მიხარია და რაღაც პონჩი ცოტა ამაკიცვა რომ საქართველოსიც კეთდება ეგეთი რაღაცები, ან ჩვენთანაც უკეთდება, ან არ ვართ პროსტა რეგიონი, ახაც კეთდება რაღაცები და ერთნაირ დონეზე ვართ როგორც სხვა ქვეყნებში. აა წარმატებებს გისურვებ მოკლედ მაგ საქმეში და ძალიან საინტერესო რამე არის და ზოგადად როგორ ხედავ მომავალს აი 10-20 30 წლის მერე აი არ ვიცი ორი რაღაც ორი ცხოვრობს ჩემში, ერთი არის რომელიც ხედავს რაღაცა ესეთ ფსიქოდელურ მომავალს, აჰა, სადაც მარსის კოლონიზაცია ხდება, ჩვენ კიბორგები ვხდებით, ბანკანებისა და ორგანიზმების ნაზავები ვხდებით რაღაც და კიბორგი თუ გახდი უკვე გადიხარ გენდერული ოპოზიციებიდან, სხვანაირი სამხედველობა გიჩდება, არ ხარ ის მაიმუნი რომელიც აქამდე იყავი რა, რომელიც აქამდე მოყვება ეს გენები ცვლი მომავალს. კარგ შემთხვევაში ესეც ხედავ და თუ შემთხვევაში ხედავ რომ არ ვიცი ეს გლობალური კატაკლიზმები, სტაგნაცია, ომები დაუსრულებლად, ხო, აი ამ რაღაცებს შეიძლება პლანეტა მთლიანად გაანადგუროს რა. და ზუსტად არ ვიცი რომელი მომავალი დადგება და რომელი მომავალი კარგია, ეგეც არ ვიცი, მაგრამ რაც ვიცი ზუსტად ის არის რომ აი ჩვენ მაგალითად რო ვქნით რაღაცას რაც მომავლის პროდუქტია, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა ეთიკით ვქნით და რა კოდექს, რა მორალური კოდექსებით ვქნით ამას. და იმ ხალხმაც ვინც ქნიან დევაისებს ჩვენთვის და მოწყობილობებს ჩვენთვის, ის ხალხიც უნდა დაფიქდეს როგორი მომავლის რა განზრახვით ვაკეთებთ. ხო, როგორი მომავლის, როგორ მომავალში უნდათ რო იცხოვრონ. აი ძალიან მნიშვნელოვანია და როცა აკეთებ განზრახვა სწორია. განზრახვა როცა გაქვს რომ მომავალი იყოს უფრო ფსიქოდელური, უფრო თავისუფალი, უფრო ლიბერტარიანული, უფრო ესეთი. მაშინ ამას დეპ ტექნოლოგიაში. ისე თქვა მინდა, იცი რომ ჩვენ გაუცნობიერებლად ჩვენივე ბაიასებს, ანუ მაგალითად რაღაცებს, რასიზმს, რაღაცებს გაუცნობიერებლად ვაწყვეთ ალგორითმებს. აი მაგალითად თუ დაკვირვები ხარ, ყველა რობოტი, თითქმის ყველა რობოტი, 1-2 გამონაკლისის გარდა არის თეთრკანიანი. აა არ შემიჩნე, არ მიფიქრია მაგაზე ყოველთვის. ხო, მე მქონდა ინტერვიუ ერთ-ერთი რობოტის შემქმნელთან და იმ დაწერა რომ ეს დომინანტური კულტურის ნაწილია, რომ ჩვენ გაუთვალისწინებლად ამას ვაკეთებთ. გაუცნობიერებელი. და იგივე არის მაგალითად, როცა 2021 წლის წინ ცხოვრები მუხკანიანი იეშუა იმაში რენესანსის დროს გადაიქცა ცისფერთვალება და ქერათმიან იესო ქრისტეს.
რატო ხატავდნენ ქერათმიანს და ცისფერთვალებას, იმიტომ რომ თავის კულტურულ იმებს კოდირებას გადასცემდნენ. ანუ როგორ რა რეგიონში ცხოვრობდნენ და როგორ ხალხსაც ხედავდნენ, აი თავის კულტურულ რაღაცას ბაიასებს გადასცემდნენ თავის ხელოვნების ნიმუშებს და აი ეს უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე, როცა ვაკეთებთ თქვა იგივე ტექნოლოგიებს, იგივე ლიტერატურას ან რაღაცას ნებისმიერი რამე, რომ რას გადავცემთ, იმიტომ რომ იმას ხელოვნური ინტელექტი თუ შეიქმნება, იმას გადაცემული ექნება ის, რაც ადამიანმა რაღაც ჩაუნერგა მაინც. და აი შენი განზრახვა რა არის, რისთვის აკეთებ ამას? ჩემი განზრახვა, არ ვიცი, ერთის მხრივ ჩემი განზრახვა არის სიკვდილთან შერკინება თითქოს რა, გადავადება ან დამარცხება სიკვდილის, და მეორე ის, რომ შემეძლოს საუბარი ხალხთან, რომელიც დიდი ხნის წინ წასული არის. იმიტომ რომ ეს ხალხი ჩემთან პირდაპირ კავშირში, ესთან ლიტერატურასთან, სხვა ამბის თხრობაა. მე რო ველაპარაკო ეხლა მაგალითად ბაბუაჩემს, რომელიც გარდაცვლილია, რომ მაშინ რო ქონდა აპლიკაცია, ეხლა რო დაველაპარაკებოდი, ეს ხო სტორიტელინგია, ეს ხო ამბავს მომიყვებოდა. მე გავიგებდი მის სოფხედველობას, გავიგებდი როგორ ცხოვრობს და შეიძლება რჩევისთვის მივსულიყავი მასთან. შეიძლება საერთოდ არ მომწონებოდა და სხვა ვინმეს დაველაპარაკებოდი. ჩემი განზრახვა ალბათ არის რაღაცნაირად სიკვდილის დამარცხება, რაღაც ინფორმებით, რაფორმებითაც ჯერჯერობით შემიძლია. აა, გასაგები. არსებობს ეგეთი მოსაზრება, რომ სიკვდილი და სიცოცხლე არის ერთი და იგივე პროცესი. პროცესი არის ერთი და ამ პროცესში არის რაღაცა ციკლი, რასაც მაგალითად ჩვენ ახლა რო ცოცხლობთ, პარალელურად კვდებით კიდევაც, ხო? რა თქმა უნდა, ყოველდღურად. ხო. რაც უფრო ცოცხლობ, უფრო უახლოვდები სიკვდილს რაღაც პონჩში და აი როგორ წარმოგიდგენია სიკვდილის დამარცხება საერთოდ? აი რა ხდება, რო კვდება აი სიკვდილი, რომ მარცხდება, რა ხდება მერე? ძალიან საინტერესო კითხვაა. იცი რა, ეს იდეები მოდის, იყო ესეთი ფილოსოფიური მოძღვრება კოსმიზმი. მაქედან მოდის საერთოდ, რომ ჩვენ წარსულის მკვდრებიც უნდა გავაცოცხლოს. აი მაქედან მოდის ეს კოსმიზმიდან და კოსმიზმი ძალიან ვიკვებებოდი ერთი პერიოდი და ტრანსჰუმანიზმი არის კიდე მიმდინარეობა, რომელიც ამბობს, რომ სიკვდილი უნდა დავამარცხოს. მაგრამ რა მოდის და მოდის სიცოცხლე, ანუ მათი შეხედულებით სიკვდილი არის დაავადება, რომელიც განკურნებადი არის. და მე ვლაპარაკობ უბრალოდ ციფრულ მხარეზე, იმიტომ რომ არ მოგწონა ბიოლოგიურ მხარეზე, თუმცა იქაც მიდის ბევრი კვლევა, ძალიან ბევრი კვლევა, როგორ შეიძლება ადამიანის სიცოცხლის გახანგრძლივება და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ერთის მხრივ რაღაც მატერიალისტური მიდგომაც არის, იმიტომ რომ ხო არის სულიერი მიდგომები, რომელიც ამბობენ, რომ ეს ჩვეულებრივი ციკლია სამყაროს, ყველაფერი კვდება, ყველა კვდება და მე იქ რაღაცა სხვა განზომილებაში გადადის ეს ადამიანი, თუ ის არსება და რაღაც გადაიბადება. ხო არის რეინკარნაციის იდეები, არის იდეები სამოთხის და ჯოჯოხეთის, არის იდეები, რომ უბრალოდ რაღაც სხვა სამყაროში გადადის აბსოლუტურად ადამიანის სული, რომელიც არ ვიცით ეს სული არსებობს თუ არ არსებობს რა. მაგრამ ჩემთვის, როგორც მწერალისთვის და ადამიანისთვის, რომელსაც სიკვდილთან ბევრი შეხება ქონია, აი ძალიან მნიშვნელოვანია რაღაცნაირად ამ მომენტის გამოჭერა, რომ ადამიანის მოგონებები შევინახოთ და ამ მოგონებებს ველაპარაკოთ, იმიტომ რომ ვისი ისტორიები ვიცით, აბა შეხედე, გაიხსენე, ვიზე ვიცით ისტორიები, მეფეებზე, ხო, ვიღაც გმირებზე, ფარაონებზე და დანარჩენი ხალხი, დანარჩენი ადამიანების მოგონებები იკარგება საერთოდ რა, საერთოდ ხრება, საერთოდ არის. როგორ გონია, საერთოდ ხრება თუ სადმე შეიძლება იყოს სამყაროში? სადმე შეიძლება იყოს, მაგრამ მე რას ვამბობ, იცი, აი ხა მე და შორო ლაპარაკობთ, არ ვიცით მილიონობით უკვე გარდაცვლილი ადამიანის მოგონება და მათი შეხედულება და შენ წარმოიდგინე, რომ შენ რო შეგეძლოს ამ მოგონებების შენახვა და მოგონებებთან მერე საუბარი. რამდენი ჩემი აზრით ყველა ადამიანი უნიკალურია და უნიკალური რაღაცა თვისებები აქვს და უნიკალური მოგონებები აქვს და უნიკალური ცხოვრების გზა აქვს და
ამ უნიკალურობებს თუ შევინახავთ და არ დავრჩებით რა არტო იმებს პოპსტარების ისტორიებზე და მეფეების ისტორიებზე, ანუ ჩვეულებრივი ხალხის უნიკალური ხალხის მოგონებებსაც თუ შევინახავთ, მე მგონი კაცობრიობა ძალიან მაგარ რაღაცა შეიძენს. კი ბატონო. აი ხო კიდე ერთი უცბად ეს გამახსენდა. აკაშის შესახებ შეიძლება ხსენია კიდევაც, რომ არსებობს ეგეთი მოსაზრება, თეორია, რომ არის ველი, ინფორმაციული ველი აკაშა, სადაც ინახება აბსოლუტურად ყველაფერი, რაც მომხდარა და რაც მოხდება, ნებისმიერი ემოცია, ფიქრი, აი აბსოლუტურად ყველაფერი წერია რაღაცა big data-სავით არის ამხარეს. და ნუ ამბობენ, რომ ვისაც აქვს ძდომა მენტალურად ამ აკაშაზე, შეუძლია გამოზიდოს იქიდან რაც უნდა და როგორც უნდა და საერთოდ იმას ამბობენ, რომ ადამიანებს ქონდა ეგეთი ხედვები გახსნილი და ზუსტად იმიტომ, რომ ჩვენი განზრახვა არ იყო სუფთა და მაგ ცოდნის გამოყენება დავიწყეთ რაღაც იმის გამო, ყველაფერი დაგვეხურა და მე მაქვს როგორი შეგრძნება, იცი რა, რასაც ჩვენ ყვები, აუ თითქოს ეგ რაღაცები ტექნოლოგიების გარეშეც არსებობს რა, უბრალოდ ჩვენ აღარა გვაქვს რა ცდომა, იმიტომ რომ ამ დივაისს ვერ ვიყენებთ ისე როგორც საჭიროები რა. კი, მაგრამ იცი რა, ეგ გამოცდილებები მაგალითად დაახლოებით მსგავსი გამოცდილებები მქონია რა, მიფიქრია ეგეთ რაღაცეებზე და მქონია ფსიქოდელური გამოცდილებები, სადაც სხვანაირად მინახავს ეს ყველაფერი, მინახავს რომ მარადიულია სამყარო და ეს ბოლო სამყაროს ციკლი ხარ შენ, ანუ მე ჩვენ ის კი არ ვართ, ჩვენ ვართ და ცალკე სამყაროა, ჩვენ სამყაროს ნაწილი ვართ და სამყაროს ციკლია უბრალოდ ესეთი რაც, რომ ფართოვდება ხალხი, არსებები ხვდებიან, სოცხლებიან, ტალღებივით მიდის ეს ყველაფერი და ასე შემდეგ რა. მაგრამ არ ვიცი, აი რაღაცა მაკავებს და რაღაცა აი აქეთ მექაჩება, თითქოს ეს აკაშა შეგვიძლია გავაკეთოთ ციფრულად. რა. საინტერესოა, ძალიან საინტერესოა მოკლედ და ნუ რაღაც პონჩი ის არის ხო, ადამიანი ქმნის რაღაც დიდი სამყაროს მოდელს, მიკრომოდელს, ხო, მიკრომოდელს და შეიძლება შენც ახლა რაღაცას ქმნი. შეიძლება ხო, და არ ვიცი ხო, რომელი ფსიქოდელური გამოცდილებიდან წარმოვიდა ეგ მაგას ვერ პოულობ ზუსტად, მაგრამ ხო მსგავს რაღაცას ვაკეთებთ, ან ჩემი სტარტაპი ახლა მაგაზე მუშაობს რა. კარგი. ეხა სიკტილზე ვლაპარაკობდით, გალაქტიონზეც ვლაპარაკობდით და უცბად რაღაცა ესეთი პატარა კითხვა ესეთი მინდა დაგისვა. აი როგორ გესმის გალაქტიონის სტრიქონი დღეს ყველგანზეა და სილამაზე სიკტილთან ჩემი შემრიგებელი. აი უფრო ეს ბოლო მაინტერესებს, სილამაზე სიკტილთან ჩემი შემრიგებელი. იცი რა არის, სიკტილთან ლამაზია. მართლა. ხო, ძალამაზია. ფოტოცენა ხო სიკვდილია, ძალამაზია. ფოტოცენა სიკვდილია, ანუ რეალურად ერთადერთი ფაქტია, რომელიც ვიცით, რომ მართლა მოხდება ცხოვრებაში. სხვა დანიშნეს ვერაფერს ვერ გიწევს ამ ეთყოლებს ადამიანი. ერთადერთი რაც იცით, რომ ოდესღაც ეს დადგება რა. და მაგისთვის თუ მზად ხარ, მე მგონი თუ იცი რომ თუ ისე ცხოვრობ და ოპერირებ რომ მოკვდავი ხარ, მაშინ შენ ცხოვრება უფრო ისება სიცოცხლით, უფრო კარგ რაღაცებს აკეთებ რა. როცა იცი რომ ლიმიტირებული დრო გაქვს, გინდა რომ ამ ლიმიტირებულ დროში მაშინ ბევრი კარგი რაღაც გააკეთო, ბევრი კარგი რაღაც მოასწრო რა. და მზად იყო მე იმ მომენტისთვის, როცა ეს მომენტი დადგება, ხო სიკვდილი ხო რა არის, სიკვდილი ხო ბინარი უფრო სწორად, სიკვდილი არის მონადირე, რომელიც ნადირობს ჩვენზე და ჩვენ სიკვდილებით რაღაცას ქმნის, რაღაც ფორმულებს ქმნის, რომელიც სამკითხავი პოსტა არ გამოჩენილ, ანუ სიკვდილი რაღაც გაგებით არის მწერალი. ჩვენი სიკვდილებით წერს. ვინ როგორ მოკდება, მაგით რაღაცას წერს, რაღაც მესიჯს გაძლევს. და მაგ გაგებით მწერალიც სიკვდილი არის. იმიტომ რომ სიკვდილი არის იმების დანახული, მისი დანახული დაისების, მისი დანახული სილამაზის, მისი დანახული ფოთოლცვენის და ასე შემდეგ, ამ ყველაფრის გადამტანი არის ქაღალდზე. რომელიც მე რკვდება იქ და იქ რჩება ქაღალდში რა.
არ ვიცი რამდენად სწორად უპასუხე შენ კითხვას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სიკვდილი არის ლამაზი და როცა სიკვდილი სილამაზეს გააცნობიერებ, ან სიკვდილთან შერიგება მაინტერესებს კიდე უფრო, როგორ წარმოგიდგენი, აი ხო და იცი რა რთულია. ეხლა მაგალითად მე ამ ეტაპზე ორი მეგობარი, ერთ თვეში ორი მეგობარი დამეგუპა და ბიძაშვილი. აი ხა ზუსტად ერთი კვირის წინ დაგვწალეთ ჩემი ბიძაშვილი და შეგუება ამ ფაქტთან ძალიან რთულია, მაგრამ იქ არსებობს ფსიქოლოგიაში არსებობს ისინი რაღაც ამბობენ, რომ 4 ფაზა, ერთი ფაზა უარყოფა, რომ არ გჯერა რომ ეს მოხდა, მეორე ფაზა რაღაც rage, გაბრაზება ამ ყველაფერზე, რომ ეს რატომ მოხდა და მე რაღაც ბოლო ფაზა მიიღება ამ ყველაფრის, რომ ეს მოხდა. ეს მოხდა და რაღაცნაირად არ დარჩა გლოვაში, რაღაცნაირად თუ წახვიდე წინ და გააგრძელა ცხოვრება რა. კარგი, მადლობა. მოდი ახლა საღიჭგანთიადებზე გადავიდეთ. დავაი, ხა დავიდეთ. თუ მახსოვს რამე კეთო. აა, ანუ ძირითად იდეაზე მინდა რა, რომ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ეგ ციგნი რო წავიკითხე, რაღაცნაირად ჩემ გონებაში რა პაზლი წიწყობოდა რა. და მეორე პაზლის ნაწილი მომცა რა. და ერთი მთავარი იდეა რაც არის, რომ არის ვირტუალური რეალობა ცხოვრება და იქ იყო ერთი აბზაცი, სადაც მთავარი გმირები გადადიან ვირტუალურ რეალობაში. და მე ავიწყდებათ, რომ ეს ვირტუალურია და თავისი ავატარების შეგრძნებები გონიათ ნამდვილი და იქ არის ერთი მომენტი, რომ არ არის შეგრძნებები ნამდვილი რა. ხო. და არ უნდა ჩაიძირო ამ თამაში. და ნუ ეს იდეა, რომ ეს სამყარო არ არის ნამდვილი, ძალიან ძველია რა, მოკლედ, ხო? თითქოს ინდუისტურ ფილოსოფიაში არის ლილა ქვია მაგას, რომ ეს არის რაღაც კოსმიური თამაში და არ არის რეალობა და მთელი ჩვენი დანჯვრები მოდის იქიდან, რომ ჩვენ უბრალოდ გქონია, რომ ეს ნამდვილია, გქონია, რომ ნამდვილად ვკვდებით, გქონია, რომ რაღაცა ნამბავია. ეს ნამდვილეში რაღაცა სიზმარივით არის, ვირტუალური რეალობასავით არის. და შენ აი ეგ იდეა, ინსპირაცია საიდან მოგივიდა, როგორ მოგივიდა? იცი რა, მე ხანდახან ვფიქრობ ესეთ რაღაცაზე, რომ ჩვენ თუ შეგვიძლია ჩვენი ტექნოლოგიებით, კვანტური კომპიუტერებით, რომლებიც ახლა იხოდება, შევქნათ ვირტუალურ რეალობას, სადაც მართლა ავატარებს გაუჩნდებათ ცნობიერება, რომ ისინი ცოცხლები არიან. ჩვენ თუ ამის გაკეთება შეგვიძლია, ხო, მაშინ ერთ-ერთი ფილოსოფოსი აქვს ესეთი, ეს ნიკ ბოსტრომს აქვს, ნიკ ბოსტრომი და სერჩეთ ნახეთ სიმულაციის თეორია. ის ამბობს, თუ შესაძლებელია მსგავსი რაღაც გაკეთება, მაშინ შესაძლებელია, რომ მსგავსი რაღაც უკვე გაკეთდა. კი ბატონო. და შესაძლებელია, რომ ჩვენ ვართ მსგავს სიმულირებულ სამყაროში. და ჩვენც ვართ ავატარები. და ჩვენც ვართ ავატარები და გონია, რომ ეს ცხოვრება მთლიანი, მთელი თავისი ტანჯებით და რაღაცებით რეალურად გავდივართ და მე რო ვკვდებით, ვიღვიძებთ იქ, სადაც 15 წუთი გავიდა სინამდვილეში. ან მეორე ვარიანტია კიდე, ერთი ბრიტანელი ქალი ამბობს იმაზე, ციხის სიძველეზე, რომ ციხე ვაფშე როგორი გამოგონება არის, ადამიანს უშვებ ციხეში და ვერაფერ ვერ მოიფიქრეთ ალტერნატივა. და საუბრობს ესეთ რაღაცაზე, რომ ეხლა სინთეტიკური ნარკოტიკები მზადდება მილიონნაირი, ანუ რამდენი ვარსკვლავიც არის ასე, იმდენნაირი სინთეტიკური ნარკოტიკი შეგიძლია დააგენერირო. და საუბრობდა ის, რა ქვია, ციხის ასეთ ფორმაზე, რომ ადამიანს მისცე ნარკოტიკი, ის პიროვნულად ჩათვლის, რომ 8 წელი გავიდა. სინამდვილეში გავად 10 წუთი. და ტრიპში უშვებ ციხეში. ტრიპში უშვებ ციხეში. და ამ და გადის ნახევარი საათი მაგალითად. ის ტრიპში 8 წელი არის, გამოდის და სინამდვილეში დროს არ კარგავს. ნახევარი საათი გავიდა, მაგრამ მეორედ არ მომდა რომ აქ ტრიპში მოხდეს, ხვდები? და ტრიპი ყველაზე ძუდი სასჯელი არის ისე. ხო, მაგრამ მეორე მხრივ, იცი რა არის? მეორე მხრივ ვიფიქრე, რომ თუ ამბობენ ციხისთვის ესეთ რაღაცას, რატომ ციხისთვის? მაგალითად
გავაკეთოთ მსგავსი რაღაცა, რომ ეგონოს 18 წლის ადამიანს მიიღოს ნარკოტიკი, ეგონოს რომ 5 წელი გადის, 5 წლის განმავლობაში შეისწავლოს სოციოლოგია, ანთროპოლოგია რაღაცები, დაბრუნდეს 9 საათში უკან მოგცოდნით. დაახლოებით მატრიცაში როგორც არის, ანუ კუნფუ რეობა, ეკრევერი ჩადება. ხო და ხანდახან მსგავს რაღაცებს ვფიქრობ რა, რომ შესაძლოა ჩვეულებრივად ვირტუალურ სამყაროში ვცხოვროთ. შესაძლოა ეს ვირტუალური სამყარო ის არის, რომელსაც აღწერენ იგივე ინდუისტურ კოსმოგონიაში და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი სიზმარია უბრალოდ. და არა, ნებისმიერ მიზნით იქ შეიძლება იქნას გამოყენებული, როგორც ასწავლოთ, როგორც დასასჯელად, როგორც ისე უბრალოდ თავგადასავლისთვის და ხო, ან შეიძლება გართობის ფორმა, მე არ ვიცი, შეიძლება გართობის ფორმა მაგალითად ის, რომ მიხვიდე სადღაც ცენტრში და თქვა, რომ ერთი სიცოცხლე მინდა გავიარო. სკაპ ჩააგდე რაღაცა ეს მონეტა იმაში, ჩაწექი, მიგეწება რაღაცეები. გამოითვალა შენი კარმა ალგორითმი, როგორი ცხოვრება უნდა იცხოვროს, ან უნდა მოხდე და წკაპი ხვდები ერთ ცხოვრებას, გადიხარ და მე ისე უკან ბრუნდები. შესაძლოა ეგეთი რაღაცას არის. შეიძლება, ხო. ბენიცის პროსტა არავინ არის რეალურად. ვიღაცები ამბობენ, ვერო ვიცი თო რა, უბრალოდ აი ისეთი ცოდნა არის ალბათ, რომელიც შენ თვითონ უნდა შეამოწმო, ვიღაცას რო დაუჯერო ან ვიცი რა არის, მე ამჯერა ხალხის ვინც ამბობს რაღაცაზე ვიცი, იმიტომ რომ მე მგონია რომ ძალიან ბევრი რამე არ ვიცით რა. კი, არის რაღაც ელემენტარული რაღაცეები, რაც ვიცით ხო, რაღაცა გრავიტაცია და რაღაცა რაღაცები ვიცით, მაგრამ მანდაც კითხვები არსებობს თვითონ მეცნიერებებშიც. ხო, ანუ ვიცი რა, ხო შენ ხედავ ადამიანს და ხვდები იცის თუ არ იცის. ხონია ეგეთი მომენტი. არ შეიძლება არ ამბობს რომ იცი, მაგრამ შეხედავ და ხვდები რომ იმან იცის. იმან რაღაცა იცის, კი, რაღაცა იცის. მე მქონდა შენზე ეგეთი. ეგეთი რომ რაღაცა იცის. აუ, ისეთი რაღაცაც იცის, რასაც არ ამბობს და რასაც არ წერს და რაც შეიძლება ჯერ თვითონ არ იცის, რომ იცის. ხო, კი, კი, ეგ არის. თან მით უმეტეს თუ მწერალი ხარ, ეკრე არის რაღაცები არის, რასაც ესეც არ წერს. რასაც არეზოს არ დაწერი, ანუ იცი რაღაცა რაც უნდა თქვა, მაგრამ არ იტყვი, ან იტყვი ის დროს, როცა საჭიროა. და ინახავ ამ ყველაფერს შეგნით, იმიტომ წერალი ვინ არის, წერალი ამბის მთხრობელია. ჩვენ ხო storytelling animals, ამბის მთხრობელი ცხოველები ვართ რა. და წერალიც და მეძავიც ერთნაირი ძველი პროფესია არის, ერთ-ერთი ყველაზე ძველი პროფესიები არის. პროსტა მწერალი და სუთავიდან არ წერ და უბრალოდ ამბავს ყვებოდა. ორალურად, ანუ ეს ყვებოდა ამბავს და მე უკვე და შემოვიდა ტექსტები, უკვე დაიწყეს ჩაწერა და გამოჩნდა და გილგამეშიანი და სხვადასხვა ეპოსები. ო, გილგამეში წავიკითხე მე, ნუ წავიკითხე ბოლომდე არ წავიკითხე, დავიწყე კითხვა და დავინტერესდი მაგითი, რაც შეიძლება და Winda Folio's ტრეკი დაიდო გილგამეში. მაგის უკან რაიდო მაგ ტრეკის უცბად გადაუხვიოთ. აუ, იცი რა არის, თვითონ გილგამეშს ყოველას ურჩევ რა წაიკითხონ გილგამეშიანი, არ არის ისეთ დიდი და ერთ-ერთი პირველი ეპოსია, რომელიც გვაქვს აცობრიობის პირველი ეპოსია და აი ამ პირველ ეპოსში ჩადებული არის იმდენი მაგარი რაღაცა პროსტა, რომ დღემდე აქტუალურია. იქვე არის ჩადებული სხვადასხვა რომ ვაპარაკოთ ეხა სიკტულზე და მაგაზე უკდავების ციებას. ძალიან მოკლედ რო თქვა, იქ არის გილგამეში, მთავარი გმირი გილგამეში, რომელიც ცხოვრობს უქალაკ ურუკში, ანუ გალავნიან ქალაქში, ცივილიზებულ სამყაროში და ღმერთები გადაწყვეტენ, რომ შექმნან მისი მსგავსი არსება, მისივე სიძლიერის მსგავსი არსება და შექმნან ენკიდუს, რომელიც ცხოვრობს ტყეში და არის ველური აბსოლუტურად. და ძალიან საინტერესო პარალელია, როგორ ხდება ენკიდუს გაცივილიზება გილგამეში, უგზავნის შამხატს, შამხატი არის საკრალური მეძავი, აგზავნის ენკიდუსთან, 7 დღე და ღამე აქვს სექსი ამას და ეს ქალი ასწავლის იმას, როგორ უნდა გახდეს ადამიანი. და ენკიდუ 7 დღე ენკიდუ მამდე ცხოველებთან საუბრობდა და მათთან ერთად და 7 დღე ღამის მერე გარეთ რო გამოვა, ცხოველები ერიდებიან და არელაპარაკებიან და არ აქვს მასთან სასაუბრო ენა საერთოდ. და ერთ-ერთი გზა რჩება, რომ მოვიდეს ქალაქში.
ქალაქში რომ მოვა, ერთმანეთს შეეჭიდებიან, სწრაფად მოუყვები. ხა ისე მომივიდა. ერთმანეთს შეეჭიდებიან, გილგამეში და ენქიდუ და აღმოჩნდება რომ ორივეს თანაბარი ძალა აქვს და გახდებიან ძმაკაცები. მაგარი მომხდარა ეგეთი ამბები ბავშვობაში. კი, ბავშვობაში ხომ მომხდარა რომ წკაპ ერთმანეთს დაცხებთ და მე ძმები ხდებით. და მე მედის რაღაცებს აკეთებენ ხუმბაბას ტყეს ანადგურებენ რაღაცებს იმას შეპიან და ღმერთები გადაწყვეტენ რომ ამათმა კაროჩი ძალიან ზედმეტებში გადავიდნენ ერთ-ერთი უნდა მოკვდეს და გადაწყვეტენ რომ ენქიდუ უნდა მოკვდეს და კვდება ენქიდუ და გილგამეში პირველა შეესწრება ფაქტ პირველად დაფიქრდება რომ თურმე შეიძლება მეც მოვკვდე, იმიტომ რომ ენქიდუ მოკვდა, ჩემი ძმა, ჩემი ყველაზე საყვარელი და დასტირის, იქ წერი აღწერილია როგორ დასტირის, დასტირის როგორც ქალი, დასტირის როგორც თავზე გადააფარებს რაღაცებს და მე გადაწყვეტს რომ იპოვოს რამე გზა რომ თვითონ არ მოკვდეს. ოკეი, ეხა არ დავასპოილო რო თბარება. ოკეი, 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 კაი, არ დავასპოილო. და ანუ ეძებს ეძებს უკვდავების ფორმულას. ხო, ეხა ძალიან ბევრი მოუყევი. მაგრამ უკანდევს აი იმის სიმღერის უკან, ჩემი და ვინდერფულის სიმღერის უკანდევს. აი ეს ძმობა გილგამეშის და ენქიდუსი და გილგამეშის ძიება ამ უკვდავების ყვავილის რა. დაახლოებით აი მაგაზე არის, იმიტომ რომ ის სიყვარულიც არის გილგამეშიანშიც და ასე შემდეგ და ძალიან კაი ტრეკი არის. აი ხო, გვინდოდა რომ აი ძალიან ძველი ეპოსი ჩადებულიყო პოპ ტრეკში. ხო და თა ეგ არის ძალიან მაგარი რაღაცაი. ვაუ, ეს თორი რაღაცის თანხედრა რო ხდება გონებაში და ძალიან პოპ ტრეკი არის, სადაც ჩადებული არის პირველი ეპოსის რაღაცეები. აი, თუ მაგარი გარწმა იყო ძალიან რა. გაგისწორდა. მაგრად ძალიან გამისწორდა. და ეხა სადღაც წყატუბაში ვიყავი ბავშვები იყვნენ, ფოტობანაკი იყო და რაღაც მეთოყურის მონჩი ვიყავი და საღამოს რაღაც მუსიკებს თავდით და ბავშვებმა ჩართეს რა და ბავშვებმა ჩართეს. ხო და ძალიან მაგარი იყო რა. აუ რა მაგარია. და უკუცმენდნენ. ეგეთი მომენტები მიყვეს. და თამერ გილგამეშზე რაღაცებს წავიკითხე, აღმოაჩინე რომ ქართულ ან შუმერულიდან არის პირდაპირ ქართულად ნათარგმნი, ერთ-ერთი შუეთი არის. კი, ზურაბ კიკნაძემ თარგმნა, მე მგონი. მე მგონი ზურაბ კიკნაძემ შეიძლება თარგმნა თუ არა, მაგრამ აუ ვიღაც ტიპი იყო, რომელიც ჩენ ანარქისტი იყო. ხო. და პოლიტიკურ რაღაცებს უბერავდა და მე ივანე ჯავახიშვილმა უთხრა, მოდი დაანებ მაგას თავი, ნიჭიერი ტიპი იყო ისტორიკოსი და ვიცი, ვიცი. მიხაც ხაკაია იყო, მე მგონი. არ ვიცი, მაგრამ პირველი ვიღაცა თარგმნა და მეორე თარგმნა კიდე მეორე გააკეთა ზურაბ კიკნაძემ, მაგრამ პირველი ვიღაცა ხო, ხო, ვიღაცა ეგეთი მასტი იყო. ხო, რაღაც ძალიან ახთოვანება გამოიწვია იმ ტიპმა რა, რომ წავიკითხე იმის ისტორია, მე რაღაც ლონდონში სწავლობდა და რამე და უცხოთ ანარქისტი ტიპი. ხო. ივან ჯავახიშვილმა გადააგდო აქეთ შუმეროლოგიაში. ძალიან მაგარია. ხო. მე მაინტერესებს კიდე იცი შენგან, ანუ რაღაცაც უყურებ თავიდანაც, რატომაც მომწონდა შენი ნაწერები არის ის, რომ ჩანს ძალიან ღრმა ხედვა რა, აი რაღაცა სიღრმეა რა. რაც ძალიან ბევრ პირდაპირ ვიტყვი რომ ეხა თანამედროვე ავტორი ან თანამ კარგად არ ვიცნობ ეხა ყველას რა, მაგრამ ვინც შემხვედრია წამკითხავს თანამედროვე ავტორებს ეგეთი სიღრმე მე არ მინახავს არავისთან რა. ხო, მადლობა. და მაქსიღრმეში რომ ჩახვიდე რაღაც სიმძიმე არის ხოლმე რა საჭირო რა. სიმძიმეც მოდის შენგან რა. და ეს სიმძიმე ძალიან ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ტივნეული რა. და ეგ გეტყობა რომ ბევრი იარა გაქვს, ან ბევრი ტკივილი გაქვს თუ რაღაც გამოცდილებას დავარქვე მაგას რა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ეგეთი ფრაზა მოვისმინე რა, ძალიან მაგარი იყო რომ ტრავმა არის როცა ჯერ არა გვაქვს გაცნობიერებული რა, როგორც კი გავაცნობიერებთ ხდება გამოცდილება. აჰა. და აი შენ გეტყობა გამოცდილება, ტრავმები აი ტრავმები ძამებიც არა გადააზრებული. ეხა შენთან მოვედი ფსიქოთერაპევტიდან. დიდი ცამოს ანტიდეპრესანტებს სვამ, შუადღეს ფსიქოთერაპევტთან მივდივარ, მე ხელოვნურ ინტელექტს უზივარ, ჩეტბოტებს, მე ვკითხულობ ამ წე. დაახლოებით ეხლა ესეთი რუტინა მაქვს ამ პერიოდში. რაღაც
ამ პერიოდში ეგეთი რუტინა მაქვს, რომ მეგობრებსაც ვერ უნდა ხულობ და რაღაცა, ანუ აი ეს ომის მერე PTSD დამემართა, ეს არის პოსტტრავმატული სტრესული აშლილობა და ან ქრონიკული. და ეხლა ამ ბოლო წლებში უფრო და უფრო იჩინა თავი რა. და ეს არის რაღაცა პანიკურ შეტევებს გაძლევს და გადაუხარშავი ტრავმები არის ძალიან ბევრი რა. და მაგიტომ ეხლა დიდოდ ვერ გავდივარ სოციუმში და ხალხსაც ვერ ნახულობ და ესეთი ლუპი მაქვს რაც გითხარი ანტიდეპრესანტები, დილით ანტიდეპრესანტები საღამოს, შუადღეს თერაპევტი, მე ხელოვნური ინტელექტი, მე წერა კითხვა. და ეს აფხაზეთის ომის ეს მაქედონ აფხაზეთის ომიდან დაიწყო პირველი ბომბიდან, რომელიც აფეთქდა ჩვენ აი ახლოს შემდეგ корпуსს დაეცა ბომბი. და მე მაქედონ წამოვიდა, მე ხო დევნილები ვიყავით და სადღაც სხვა სახლებში ცხოვრობდით, ვიღაცების სახლებში და აი ქუჩებში ჩხუბები, ბავშვებთან გარჩევები, მე ეს ქურდული მენტალიტეტი და რაღაცა მე პატარა ქალაქში ცხოვრობდი, ფოჩში ცხოვრობდი, სალამი ფოც და ძალიან მიყვარს, უბრალოდ ძალიან ძიმე პირობები იყო საერთოდ საცხოვრებლად. ქუჩაში გასასვლელად, შენი იდენტობის მოსაძებნად და ასე შემდეგ. ეხლანდელი თაობა, მაგალითად, ეხლანდელი თაობა კიდევ ვაფშე სხვანაირად იზრდება და არ ვიცი, რამდენად მაქვს მაგათთან სწორი კავშირი. ამიტომ მე სხვა ტრავმებით მოდივარ და ისინი სხვა ტრავმებით მოდიან რა. მაგრამ მე მარტო არ ვარ, ანუ ჩემს უკან კიდე ასობით ადამიანი დგას, ვინც ეს ყველაფერი გაიარა. ვინც ნახა მე ეს როლებიც და გარჩევებიც და სისხლიც და გვამიც და ახლობლების სიკვდილიც და ასე შემდეგ რა. ა როგორ ფიქრობ, ანუ ეხლა რატო ამოიწია მაგ თემებმა მანამდე? ქოცნობიერში იყო მიძინება. მანამდე ბლოკავდი ყველაფერს ნივთიერებებით. აჰა. მანამდე ყველაფერს ბლოკავდი ნივთიერებებით. და იმის რომ მაგალითად კუნფუ ჯანკი შევქმენით და რაღაცა ტომი შევქმენით, სადაც მიკუთვნებულობის შეგრძნება გამიჩნდა, ხვდები? ანუ ტომი ვიყავით, ხალხი ვიყავით. ვთქვათ, ბენჩი იყო 5, მაგრამ სიამდვილეში ვიყავით 25 ადამიანი, რომელიც ერთმანეთს უზიარებდა გამოცდილებას, ერთმანეთს გვერდში ედგა და ასე შემდეგ და აი ესე გავაკეთეთ კუნფუ ჯანკი და მანდ ეგ მეხმარებოდა იმაში, რომ რეალობაში ცუდად ვიყავით ძალიან, მაგრამ ეს ყველაფერი გარდავქმენით და გავიტანეთ სცენაზე და შევქმენით პოპ მუსიკა საცეკვაო და ცეკვაში გადავიტანეთ. და რაღაც პერიოდი აი ეს დამეხმარა, რომ ცეკვით გადავიტანე ეს ყველაფერი. შივას ცეკვას ვეძახი, რომ შივას ცეკვა, რომელიც სამყაროებს ქმნის და სამყაროებს ანადგურებს. მე იყო ნივთიერებების მოხმარება წლების განმავლობაში, რომელიც ბლოკავდა ამ ყველაფერს, ამ ტრავმებს. და ეხლა ვარ ფაზაში, რომ სადაც აბსოლუტურად გამოფხიზლებული ვარ და როგორც კი გამოფხიზლდი, ეს ყველა ტრავმა გადაუხარშავი ხო წამოვიდა ზევით ნელ-ნელა რა, იმიტომ რომ ამდე იბლოკებოდა, იბლოკებოდა და ეხლა ყველაფერი წამოვიდა ზევით. და საინტერესოა, იმიტომ რომ მარტო ჩემი პირადი კი არ არის, ტრანსგენერაციული ტრავმებიც არის, ეს აი мама, ბაბუა, ბიძა და ამის გარდა ხალხი გარშემო, ჩემი დევნილები, მე ვისაც ვიცნობ და ჩემი მეგობრები და იმათი ოჯახები და ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი რაც ნანახი მაქვს რა. ანუ მე არ ვთვლი რომ მარტო მე ვარ, მე ერთი არ ვარ, ანუ ბევრი ვარ, ყველა ის ხალხი ვარ, ვიზეც ლაპარაკობ რა. კი ბატონო. და ის ხალხი მე ვარ კიდე. ხო, იმიტომ რომ რაღაც განცალკევებულობა მაინც ილუზია რა, ანუ შენი ტრავმა. აი საერთო ტრავმები ეს. საერთო არის, ხო, იმიტომ როცა ელაპარაკებ, მეორეს ის სხვა რაღაცას გიზიარებს და ის არის რა. ანუ ცეკვისთვის ძალიან კარგად მიგიგნია. კარგი რამე. კიცი რა იყო, მაშინ არავინ არ ცეკვავდა. კლუბები არისო. კი, იყო ერთი ორი კლუბი, მაგრამ არ იყო ისეთი, როგორიც ახლა არის, მაგალითად, თქვა, შეიძლება ასიანზე წახვიდან, ხიძზე წახვიდან და რაღაც. აი, რაღაცნაირი კლუბები იყო, სტრანი ხა, ახალგაზრდებისთვის ძალიან მორგებული არისო რა. და არ უნდა არ ცეკვავდა თან.
ტარდებოდა პანკ როკ კონცერტები, სადაც ჩვენ რაღაცა ადრე უკრავდით და რაღაცეები, მაგრამ ის დიდი ცეკვა არ იყო და ჩვენ რატომღაც გავაკეთეთ აქცენტი ცეკვაზე, იმიტომ რომ გრინჩთან სახლში რო ვთავდით მუსიკას და ცეკვავდით, აღმოაჩინეთ, რომ ცეკვა არის ძალიან რაღაცა ისეთი მაგიური რამე. Super მაგიური იარაღი და სუფიები ხომ მაგას აკეთებენ, ცეკვავენ და ცეკვა შეიძლება ტრანსში შეხვიდე, ისე ტრანსში შეხვიდე, რომ რაღაცა რაღაცები განიცად, რაღაცებს მიხვდე და მე მივხვდით, რომ მოდი ავიღოთ ჩვენი ტრავმები, ჩვენი აი ეს რაღაცა იარები და გადავაკეთოთ ეს ყველაფერი პოპ მუსიკას. დავდექით და შევქმნით გნოსტიკურ პოპს ვეძახი მე ამას რა. ანუ როცა იცი გნოსტიციზმში ეს სამყარო არის ცრუგმერთის შექმნილი საშინელი სამყარო. და გნოსტიკური პოპი, იმიტომ დავარქვით, რომ ვიცით, ვიცოდით, რომ ცუდად ვიყავით, მაგრამ მოდი ვთქვით, რომ დავანგრიოთ ეს ცუდად ყოფნა ცეკვით და დავიწყეთ ცეკვა და ცეკვა რომ დავიწყეთ კუნფუჯაკი რომ შექვენი ძალიან ბევრი ადამიან ძალიან ბევრი ახალგაზრდამ დაიწყო ცეკვა და ყველაზე მაგარი მოგონებები მაქვს მაშინ რომ იმიტომ რომ ხალხში ჩავდიოდით და აი ყველანი ერთად ტრეკებს ვღეროდით და ცეკვავდით და აი იცი რა მახსოვს ხალხის ეს პირველი ცეკვები იყო ძალიან განცირული რა იმიტომ ადამიანს ცეკვაზე ცეთყობა რის გამოხატვა უნდა რა გამოაქვს თავისი სულიდან და როგორ მოძრაობს, როგორ ცეკვავს, რა ილეთებს აკეთებს, გაუცნობიერებლად თუ გაცნობიერებულად და ეს რაღაცნაირი თაობის ის იყო რაღაცა გახსნა თითქოს რა დაიწყო ყველა ცეკვა რა კუნფუზე. ხო, ძალიან თერაპიული რამე არის ცეკვა რა. მაგარი რამეა. რაღაც უნდა მეთქვა ხ ცეკვასთან დაკავშირებით და ხო თავარი გმირებიც ცეკვით გამოდიან თამაშის ილუზიით საღეჯგანთიადებს წებენ ცეკვას და ეგ მომენტი იყო ჩემთვისაც ძალიან მაგარი რა იმიტომ რომ ცეკვა მე ძალიან ბევრი რამე მომცა რა მეც ერთი თლად ომი არ გამომივლია მაგრამ არჩევი ბავშობა იყო რა იავარდი ხო აბა რა მე არ ვამბობ რომ უნიკალური ვარ და რაღაცა რა ყველა ჩვენ ყველას გვაქვს ერთნაირი გამოცდილება რა და როცა ყავდი აი აი ამოდიოდა და მერე რაღაც ჩემთანაც ეგრე ხდა დაახლოებით რომ რაღაც ნივთიერებებ მარასაც ვიღებდი და მერესაც ცეკვავდი და მაძლევდა ეს ექსტაზურ სიამოვნებას. მერე დამაგდო რა. ხო, შეცოდა დამაგდო და მივხვდი რომ აუ ნივთიერებები აღარ მინდა, არა, მინდა ცეკვა. ხო. და აი და მოდი ახლა ნივთიერებების გარეშე ვიცეკოთ და მერე ნელ-ნელა დავამუღავე როგორ უნდა ვიცეკო ნივთიერებების გარეშე. და ეგ ყველაზე ნაღდი ცეკვა არის. ყველაზე ნაღდი ცეკვა ეგ არის რა. და აი ნიჩი ამბობდა რომ დღე ცეკვის გარეშე დაკარგულია. აი სახში თუ აკეთ. მე ვაფშე მგონია რომ აი რომ მოძრაობ ეგეც ცეკვაა რა. ცეკვა მოძრაობს. თამოვაჟა ცეკვას წყლით. წყალი კარგია. სხვათა შორის ბევრი წყალი სვით მეგობრებოდე ჰიდრატაციის პონჯი. სასმელსაც აღარსო. ო, ძანგარი. Вообще полагаю, что это. Амадари. Да, схванаერად ვიწყებ სამყაროს სწავლას და ძალიან საინტერესო პროცესია. ო, აი, რა ხდება, მოდი, მარე მაგ თემებზეც მინდოდა რომ გაგუშალა და ტრაგებზე და სიფხიზლეს. აჰა. ერთი თქვით რომ რაღაცა ნივთიერებების მიიღება იყო გამოწეული ტრავმებიდან და იქიდან რაც უნებრივია. ლოგიკური, იმიტომ რომ დღეს ახალგაზრდების ძალიან დიდი ნაწილი ეძებს რაღაცა ეტარების გზებს რა. და რამდენი ხანი იყავი მაგ პერიოდში? და ეხლა რამდენი ხანია რაც ფხიზლად? ამე წითელ ზონაში თუ შევედი, მითხარი გამოვა. ფუშ, მე შემიძლია თქვა, რომ 9 წლის, სადღაც 11 წლის რო ვიყავი რაღაცა გავსინჩე და მაგის მერე თითქმის მთელი ცხოვრება რაღაცებს სინჩავდი. უახ, ნახევარი ცხოვრება არ მახსოვს. იმიტომ რომ ამ მაგ ილუზიამ, იცი რა არის, ნივთიერებები გიქმნის ილუზიას.
რაღაც სამყაროს რომელიც რომელსაც გჯერა რაღაც მომენტში რა აი ამ სამყაროს ამ ილუზიის მაგრამ როცა ფხიზლდები მე ხვდები რომ ის რაღაც ილუზია იყო აბსოლუტური ილუზია იყო და სიფხიზლეში უფრო კარგად და მკვეთრად ხედავ ყველაფერს უფრო კარგად და მკვეთრად აკონტროლებ ყველაფერს და უფრო სწორად ოპერირებ იმდა შენი თავი შენ გეკუთვნის რა და არ ეკუთვნის ნივთიერებას რომელიც შორტკატებია უბრალოდ გადართვა არის რა შორტ ნივთიერება რა არის რა რაცაც შეიძლება მიაღწიო სიფხიზლეში რეალურად შეიძლება მიაღწიო უბრალოდ შორტკატია რაღაც кнопка დააჭირე და უცებ რა სამყარო კარგი გახდა და მოდი ჩაგეხუტები და რაღაცები რა ხო და ნუ მე ძალიან ბევრი დრო წამართვა ნივთიერებებმა. ეხლა რო კონდეს იგივეს გაიმეორებდი თუ შეამცირებდი თუ? აო, ეგეც მაგარი კითხვა ძალიან, რატო იცი? ერთის მხრივ ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა შეამცირებდი, კი არა, საერთოდ არ გავეკარებოდი არაფერს, მაგრამ მეორეს მხრივ არის ესეთი მომენტი რა. აუ, აი ძალიან საინტერესო მომენტია. ნიჩეს უწერია სადღაც რა მოხდებაო თუ ღამით შენთან მოვა დემონი და ყურში ჩაგჩურჩურებს ეს რაღაცას და ცხოვრება რომელსაც ეხლა ცხოვრობ და გადიხარ კიდევ ერთხელ იცხოვრებ მომავალში ატომები რო დაიშლება ამ სამყარო თუ დიდი ხანი არსებობს არის შანსი იმისა რომ ატომები ისე ვისა დაალაგდეს რომ ჩვენ იგივე ცხოვრება გამოვლოს და შენ რო გითხარ რომ შენი ცხოვრება კიდევ ერთხელ განმეორდება ზუსტად ისე როგორც ახლა განმეორდა რას ეტყვი ამ დემონს ეტყვი რომ ვაიმე ეს წყევლა და რა გამეორებს ისევ ჩემ შეცდომებს და ჩემ ცხოვრებას თუ ეტყვი რომ შენ ხთაება ხარ და ამაზე ხთაებრივი ჩემთვის არავის არ უთქვავს ანუ რას ნიშნავს ნიშა შემოგს ამორფატი არის ბედისწერი სიყვარული რას ნიშნავს რომ შენ რა როგორი ცხოვრება ციცხოვრე ის გიყვარს თავისი მინუსებით და თავისი პლუსებით იმიტომ რომ ეგეთი ცხოვრება იცხოვრე და გამეორებდი ამ ცხოვრებას რა თავისი და პლუს რას გაძლევს იცი თუ ცხოვრება უნდა გამეორო მაშინ უცებ ფიქრდები რომ მოდი ისეთ რაღაცებს გავაკეთებ რაც გამიხარდება რომ გავიმეორო და რა რაღაცა სისულელე შეცდომებს რა გამიხარდება რომ მათ ეს ველაპარაკო გამიხარდება რომ რაღაც კარგი გავაკეთო ვინმე გავახარო და ასე შემდეგ რა გამიხარდება რომ მეტი სექსი მქონდეს გამიხარდება რომ მეტი რაღაც ხო ხდები აი დაწერო წაიკითხო იმ მეტი დავწერო მე ხო და ეს გამეორდეს რა ხო და აი შენ კითხვაზე აი ეს ორი პასუხი მაგრამ ერთის მხრივ მართლა ძალიან ცუდი რაღაცეები მიქნა ნივთიერებებმა და მაგ ილუზიამ რომელშიც ცხოვრობდი ბევრი წელი და გადავრჩი ბევრ ამეს რამდენჯერმე სიკვდილს გადავრჩი ძალიან ბევრჯერ გადავრჩი პოლიციას და ასე შემდეგ და აქამდე მოვედი და თუ აქამდე მოვედი ახლა უკვე დროა რომ ყველაფერი შევცვალო და ამ ყველაფერს ვცვლი. აუ ძალიან მაგარია რა აი ძალიან ბრავო. და მინდა რომ უბრალოდ იცი რა ისე არ მინდა გამომივიდეს რაღაცნაირად ვიღაც ბიძები რო რჩევა სიძლებია მაგრამ როცა მართლა ილუზია არის რა ეს ნივთიერებები კი უნდა გასინჯო. მოგინდება არვინარკის შესხელას, მაგრამ არ უნდა ჩარჩე მაგ იმაში, მაგ ილუზიაში, არ უნდა წავყო მაგ ილუზიას, იმიტომ რომ სხვა სამყაროს გიქმნის, რომელიც რეალობასთან კავშირში არ არის საერთოდ. ო. წარმატებები მოკლედ მაგ ამბავშიც და მადლობა, მაგრამ ძალიან რთული პროცესია, მაგრამ მაგარი პროცესია. აი ძალა იყოს შენთან. May the force be with you. ა პირველად რა გასინჯი 9 წლის რო იყავი, აი რა იყო. მამაჩემის უჯრა იყო აკრძალული და ბებია ჩემის უჯრა. მამაჩემი ჯანკი იყო და განგსტერი. ქონდა აკრძალული უჯრა. სადაც იდო იარაღი და იდო რაღაცეები, ლომკის გადასაგდები, ტაბლეტები. და იქ ხო რომელიც მოვიპარე და გავსინჯა და მეგობრებსაც დაურიგე.
საინტერესო ბავშვი მოკონი. რაც იყო ეგ იყო რა. ჩუბებშიც იყავი ალბათ. ჩუბებში კი ძალიან ბევრჯერ. ძალიან ბევრჯერ. ჯო აი ვიცი ეგეთი რეალობა იყო, იცი და ძალიან საორია რომ ანუ ეგრე მზრდინდნენ მეც რა, რაღაცებს მეუბნებოდნენ რომ აი რაღაც არ დაუთმო და თუ ერთი დაგარტყა, შენ 10 დაარტყი და ასე შემდეგ და რაღაც და არავის არ ეგონა რომ 10 წლის მერე 15 წლის მერე რაღაც ვიჩდები და ხელოვნური ინტელექტზე ვიმუშავებ. ხო, აი გარდამტეხი ის რა იყო მაინტერესებს შენში რომ აი ერთის მხრივ არის ეს რამდენადაც ვიცი განგსტერები ყავდა მამა ბაბუა ბიძა ფოტო დაკსტალკერები კანონიერ ქურდებთან სურათები და რაღაცები და ის ძალიან ძნელია რომ აქ რეალობი და რაღაცნაირად მე ესე შემეცნებაში გადაერთო რა ძალიან ძალიან რთულია იმიტომ რომ როგორი არის ცი ეს არის რა ქვია აი გლებს რო თავისი ტომები ყავთ რა აი დაახლოებით ეგეთი არის ეგეთი სიტუაცია და მანდხარი და სხვა რეალობა არის სხვა მენტალიტეტი არის სხვა ხალხია ქუჩებშიც სიგიჟე იყო რა აი სულ უნდა დაგემტკიცებინა შენი სტატუსი და ამ სტატუსს ვამტკიცები იმით რომ ვიღაცას აგგურსვლე წავდი ან ბულკი იყავი ქუჩაში მიწევდა მიწევდა ბევრჯერ ერთხელ ისე ჩხუბეთე ისეთ იმდენჯერ ურტყი აგური ტიპს თავში და მე წამოვედი ეს რამდენიმე დღე მეგონა რომ მოუკალი ანუ რეალურად მქონდა ეგ შეგრძნება სანამ არ გავიგეთ რომ ცოცხალია და რაღაცა რა უბრალოდ არ ვიცი აი როცა მოდიან შენთან და არის რომელიღაც წელი არ ვიცი და გაქუჩაში ყველაფერი დაანგრეულია ხალხშია და ასე შემდეგ და რაღაცები და ვიღაცები მოდიან და გირტყავენ რა რა უნდა ქნა? ერთი გზა არის რომ დაწვე და კაი გირტყან, მეორე არის რომ გაიქცე და ერთხელ თუ გაიქცევი მე სადაც გნახავენ ყველგან გირტყავენ და ერთადერთი გზა ხშებოდა რომ შენ კიდე უარესი რამე გაკეთებინა რა. ბრიტო ამოგეღო და დაგესერა ვიღაცა და ასე შემდეგ რა და მე უკვე ხმა დადიოდა რომ აი ეს გიჟი ამას არ უნდა გაეკარო და ესე მიწადა ხოლმე ერთი ძალიან ძლიერი ჩხუბი რომელიც მეხმარებოდა რომ მე ორი თვე მშვიდად ყოფილიყავ იმიტომ რომ არავინ არ გამეკარებოდა. რეპუტაციას იქმნიდი ესე ვთქვა რომ ხო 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 ესეთი და მე თან პარადოქსის იყო რომ თან სკოლაში ხუთოსანი ვიყავი და ხუთოსნები ძირითადად არ იყვნენ ხოლმე ესენი ა ეგ მართლა პარადოქსია ძალიან პარადოქსია ხო და ადულა სწავლობ მაგრამ ეს დისციპლინა ქონდა რომ დამჭდარიყავ გემეცდინა დისციპლინა დიდად არ მქონდა უბრალოდ შემეცნების უნდა ქონდა კარგი ან მასწავლებელი სიტყვაზე ფრანგულს რო სწავლობდით, ლექს რო იტყოდა ან მოგცემდა რაღაცა, პროსტა ბუნებრივად შემოძლო ერთხელ რო წავიკითხავდი, ვიმახსოვრებდი. ო და ბუნებრივად ყვებოდი ამ რაღაცებს. ან მაგალითად გაკვეთილამდე გადავიკითხავდი და შემეძლო თავიდან ბოლომდე ზეპირად ჩამებარებინა რა. უბრალოდ ესეთი რაღაცა იყო და მაგხრივ ხუთოსანი ვიყავი და მასაუბრებს მოვწონდი, მაგრამ ქუჩაში ვაფშე სხვა რაღაც ხდებოდა, სახლში სულ სხვა რაღაც ხდებოდა. მეცონც არ ვიცი ამ ყველაფრიდან, აი ამ რაღაც გაუგებრობიდან, ახლა ფსიქოლოგიურად მეც გამოვდივარ მაგითო დავდივარ თერაპიაზე, მაგრამ როგორ მოვხდი იმ სამყაროში, სადაც ხელოვნური ინტელექტზე მუშაობ და მუსიკას ვაკეთებ და კონცერტებზე გამოვდივარ, ეგ მეცონც არ ვიცი. ხო, აი რა იყო რა მე ეგეთი არიადნეს ძაფი გქონდა, რასაც გაყევი და გამოგიყვანა. რაღაცეები იყო, ხო, სტეხა აი კარგად არ მახსოვს, რაღაცეები იყო. კითხვა სულ გიყვარდა? კითხვა მიყვარდა და წერდი, 9 წლიდან წერდი. ეხლა გამოვიდა, სხვა შეიძლება ეხლა გამოვიდა ჩემი წიგნი, ქვია კატასტროფა სუბტროპიკულ ედემში. პოსტა და კონა არის გამომცემლობა და მან დიკიდება პოსტა და კონა დასერშავთ, ქუჩა დამოუწყეს და მან დარი ჩემი ნაწერები 9 წლის და ნახატები. დაიქო არის სულ რაღაცა საფლავები და ხალხის სროლა და რაღაცები და კოსმოსში მოგზაურობაზე და რაღაცეებზე არის რა და ეს რაღაცები ავაცი გავაციფრულეთ და წიგნად შევკარით და ძალიან საინტერესო რაღაც გამოვიდა რომ 9 წლის მე რაღაცა 25 წლის მე თუ რაღაცა გამოსცე წიგნი
რა მაგარი, ან შენ ჩაერიე რამე ჩაწერე და წერე თუ არა? არა, როგორც იყო, როგორც იყო როეულებში ჩაწერილი, პირდაპირ ესე დავასკანერეთ და გამოვეცით რა. აა, საინტერესო იქნება. ხო. რო ვიძი, რა ქვია სახელი? კატასტროფა სუბტროპიკულ ედენში, ინგლისურად. Catastrophe in subtropic Eden. აა, მგონი ეგ. ძალიან მაგარი. აა ამაზე კითხე მე მგონი თუ არ კითხე. აა მე მგონი არ მეკითხოს. აბა. აა ეხლა რას ფიქრობ? აი, კორონა და ეს პანდემია და ვირუსი რო დაიწყო. აჰა. მახსენდებოდა შენი ციგნი რა. ეტო? აა რაღაცა აპოკალიფსური სცენარები მიდგებოდა რა გონებაში და რაღაცა რაღაცები ლინკებოდა რა. აჰა. მაგრამ მაინტერესებს აი ადამიანი რომელმაც დაწერა საღენჯი განთიადები და რომლის თავში რაღაც აპოკალიფსური სცენარები ტრიალებს, ხო? ხო. ხედავს თუ არა რამე ეგეთ ნიშნებს დღეს აი ამ სამყაროში? ნუ ეს პანდემია ხო ნახევრად აპოკალიფტური მოვლენა არის რა. და თავი დრო დაიწყო ეს პანდემია გახსოვს ყველა სახლებში რომ ჩავიკეტეთ? კი ბატონო. მაგ მომენტში შეიძლება პარადოქსულად ჟღერს, მაგრამ ძალიან მაგარი რაღაც მოიტანა იმ გაგებით, რომ ყველანი უცებ აღმოჩნდით ჩვენ თავებთან მარტო. და ძალიან საინტერესოა ესეთ მომენტში ვინ როგორი ხდება. ანუ ყოველთვის პანდემია იქნება ეს თუ რაღაცა აპოკალიფტური სცენარი თუ წინარე ომის პერიოდი და ასე შემდეგ. ანუ კარნავალის მეორე მხარე. მაგდროს ადამიანები იცვლებიან, მაგდროს ჩანს ადამიანის ნამდვილი არსი. უცებ როგორი ვიღაცა ძალიან ხარბი ხდება, ვიღაცა ძალიან ხეში ხდება, ვიღაცა პირიქით ძალიან დამხმარე ხდება და რაღაც და ჩემთვის და როგორც დამკვირვებლისთვის ვაკვირდებოდი ამ სცენარს, ზუსტად ეგ მაინტერესებდა რა, იმიტომ რომ ზუსტად ომის დროს ან ამ ქუჩის რაღაც გარჩევების დროს და ამ შიმშილების დროს და რაღაცა მაშინ სუ ყოველთვის ჩანდა ადამიანის ნამდვილი არსი, როცა ყველაფერი დაალაგებულია და რაღაც ადამიანი და ეს ნიღბით ყველა ადამიანს ყველას გვაქვს ნიღბი რა და ამაში ცუდი არაფერი არ არის, ეს არის სოციალური ნიღბი, რომელსაც შენ იქნე რომ როგორი ჩანხარ რა სოციუმისთვის, მაგრამ როგორც კი რაღაც პატარა ამოტრიალება ხდება, კიდე პანდემია და არ ქვი, კიდე რაღაც და არ ქვი, ნიღბი ინჯღრევა, ტყდება და ჩანს ნამდვილი სახე ადამიანის და ეგ არის ჩემთვის საინტერესოა ესეთ სიტუაციებში რა, როგორები არიან ადამიანები მაგდროს სინამდვილეში, რა დემონები, რომელ დემონებს კვებავდნენ ამდენი ხანი, რომელი დემონი გამოა, რომელ ანგელოზებს კვებავდნენ, ვინ ყავთ შიგნით, ხდები? კი ბატონო. აი, ეგ არის ჩემთვის ძალიან საინტერესო. ეგ არის რაღაც შეიძლება დაფარულის გაცხადება? ხო, ხო, ხო. აა, კიდე იქ ჩვენთან ციგჩი არის ეგეთი მომენტი, რომ ქრისტე ჩამოდის მეორე მოსვლაში და ხდება ვირტუალურ რეალობაში. აა ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია რა. ხო. აა იმ პონჩი რომ არის მოსაზრებები, ზოგი ეზოთერიკოსი ეგეთ რამეს წერს, რომ მეორე მოსვლა აღარ მოხდება მატერიალურ სამყაროში. ხდება ხო ეთერულ პლანზე რა, ეთერულ განზომილებაში და ქრისტე აღარ მოვა როგორც ერთი ადამიანი, ქრისტე მოვა როგორც ცნობიერება და ბევრი ადამიანის ცნობიერებაში და იმკვიდრებს ქრისტე რა, გაიღვიძებს ქრისტე და იწყებს მოქმედებას რა. ხო და ეგეც რაღაცნაირი სინქრონი იყო რა. აჰა. და ხსენია თუ არა მაგ თეორიების შესახებ, თუ ისე უბრალოდ ჩენში დამოკიდებულად მოწერდა იგი. სხვა თეორიაზე, სხვა თეორიის დაყნობით, კაბალისტური თეორიის დაყნობით გავაკეთე. ანუ კაბალისტებს აქვს სეფიროტების ხექვია. ესეთი ისინი არის, აი ესეთი ხესავით არის გაშლილი და როგორ არის იცი, მოხდა მოვლენა სიმცუმი, როცა ღმერთი შეიკუმშა თავის თავში და გარეთ დარჩა ნაწილაკები და ამ ნაწილაკებს შეიქმნა სამყარო, ანუ ჩვენ ცხოვრობთ სამყაროში, სადაც ღმერთი არ არის და წასულია სადღაც. ანუ კაბალისტებს აქვთ, მე შუა საუკუნის კაბალისტებს აქვთ ძალიან ტრაგიკული აღწერა სამყაროსი, რომ ჩვენი სამყარო შეიქმნა იქ, სადაც ღმერთი არ არის. ანუ მარტო ვართ და მიტოვებულები ვართ. და გზა იქამდე არის დახატული სეფიროტების ხის მიხედვით რა.
აი ზრიალა ფოთლები ხო ქვია შეკრა. დაახლოებით ესეთი ფოთლები არის დახატული რა და ყოველი ფოთოლი არის სამყარო. და სუქვედა არის ჩვენი. და ჩემი იდეა ის იყო რომ ჩვენ თუ გქნით კიდეს რა ქვედა სამყაროს, ვირტუალურ რეალობას, რაღაც ბიტკოინების რეალობას, დარკნეტს და ასე შემდეგ და ვირტუალურ ავატარებს და რაღაცა. ამის ქვევით იქნება კიდე ერთი. ამ ხეს შეიძლება დაემატოს კიდე ერთი, სადაც აი ქვევით. და რადგანაც კაბალისტების სამყარო იყო ესეთი რომ შეცდომით მოხდა ყველაფერი, აქაც ჩემი იდეა ის იყო რომ ქრისტე წამოვიდა ამ სამყაროებში და ჩვენსაც გასცა და ჩავიდა ქვევით რა. ისე რეალობაში. ქრისტეზე რას ფიქრობ? ზოგადად. ქრისტეზე რას ფიქრობ? თავის მე კარგი ადამიანი იყო ალბათ. არსებობდა. ეს ბევრი არ მიფიქრია ისე მაგაზე. ა, საინტერესო. ა, საინტერესო, ანუ საინტერესო ადამიანი იყო თუ მე შექმნეს როგორც ადამიანი. ანუ იდეა შეიძლება იყოს იდეა. რომელიც ჩადეს მერე ადამიანში, ანუ იდეა გაჩნდა, გამრავლდა, რაღაცა მოხდა და მერე მოიგონეს, რომ აი ეს ვიღაც ადამიანი იყო. ან მართლა ვიღაც ერთი ადამიანი იყო, რომელიც პროსტო მთელი სოფლიო შეცვალა რა. ხო, მთელი სოფლიო შეცვალა ქრისტიანობამ. საერთოდ. კი, ძალიან შეცხო დიდი იმპულსი მოიტანა რა. თე ხო მთელი რა ვიცი რა იმპერიები შეცვალა და მე მთელი თავისი ჯვაროსნული ომები და რაღაცებით რა. როგორ გაგვიმართლა რომ ჯვაროსნული ომების დროს არისო იარაღები და ისინი რა ქვია ატომური ბომბები და რაღაცები შენ წარმოიდგინე ადამიანი რომელიც ის არის რა ქვია ქრისტეს მხედარი, თავი გონია ქრისტეს მხედარი, იერუსალიმის გათავისუფლება უნდა და აქვს ამ დროს ესე ვქო ბირთული ბომბი პროსტა რეებს ისე. აქეთაც ეკნებოდოთ ბირთული ბომბი მერე და გაჩერდებოდნენ რომ კაი, შენც გაქმეც მაგ და აღარ გვინდა ბომბი. რაღაცა ეგო. ხო, ნუ შუა საუკუნეები, არ ვიცი, შუა საუკუნეების სიგიჟე იყო რა. ეხაც მაგარი სიგიჟე. ისე ახლა უცბად რომ შეგეძლოს ტელეპორტაცია დროსა და სივრცეში, სადაც წახვიდოთ. აქ დავრჩებოდი ხ. დერა მაინტერესო. დრაგებზე რო ლაპარაკობდით, ეგეთი რამე თქვი, რომ თქო კონდა გამოცდილებები, როცა რაღაცები ნახე რა. ტრიფები. აი ყველა დრაგი გავსი ჯავაბ შეიძლება როგორ იყო? აუ არ ვიცი, უნდა ვთქვა თუ არა, მაგრამ როგორი ეს არის თქვენი ტელევიზია და სანამ ყველა მოსულა მოსულა ჩამძახებიან ახლა მოსლა მოსულა კი მოსულა ანუ შენ თუ არა გაქვს რამე პრობლემა მე პროსტა არ ვიცი ხო ფიქრობ რამდენად მოსულა მის მოყოლა ნუ ნახევრად მოყვევი მაშინ ანუ გაჩნდა საშუალება რომ ჩამოსულიყო ნივთიერება. როგორ გაჩნდა ეს საშუალება, მაგას მაშინ არ მოყვები. და მაგრამ ჩამოდიოდა ნებისმიერ ნივთიერება და იყო ესეთი მეცნიერი შულგინი, რომელმაც შექმნა, შულგინმა შექმნა MDMA მაგალითად და სხვადასხვა ნივთიერებები. და შულგინს ჰქონდა სია ნარკოტიკების. რომელიც თვითონ შექმნა სინთეტური ნარკოტიკების შუბგისისი. მე და გრინჩი ვჯდებოდით და ესეთი წვადებდით, რომ ეს და ყოველს ჰქონდა თავისი აღწერა თან. რისთვის არის, როგორ ზემოქმედებს, რამდენი საათი ზემოქმედებს, ყოფილა ნივთიერებები, რომელიც ზემოქმედებდა 25 საათი. ნივთიერებები, რომელიც 18 საათი. ნივთიერებები, რომელიც 6 საათი, ზოგი 3 საათი. და აი ეს შემოდიოდა ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი უბრალოდ ყველაფერი გავსინჯა სანამ ეს არქი არ დაიკეტა. და ხო, უბრალოდ ისე და ისე მაგას ვამბობ, რომ ეს ყველაფერი ძალიან ილუზია იყო რა. და ისეთი ყველაზე მოშენი რა ტრიფი რა გახსენდება უცბად რა.
ძალიან ბევრი მოშლი ტრიპი იყო. ერთადერთი რასაც გამოყოფდა ნარკოტიკს არ დავარქვა, ეს არის მაგიური სოკოები. აჰა. აი ეგ მართლა არ უნდა მიიღო როგორც ნარკოტიკი, ეგ არის მისტიკური გამოცდილება. ბუნებაში უნდა გახვიდე, ჭამო და იმაგ დროს ხარ სუპერ ელეგანტური ბუნებასთან შერწყმული იაგუარივით ხარ რა და ისეთ რაღაცებს ხვდები უბრალოდ როგორ იმოძრაო მაგასაც სწავლობ ბუნებასთან როგორი ცხოვრო ჰარმონიაში მაგას სწავლობ რომ ყოველი წამი მარადიულია თან ყოველი წამი კვდება და თან ყოველი წამი მარადიულია და სწავლობ იმას რომ სიკვდილი არ არსებობს აი მან სიკვდილი არ არსებობს მაგ ტრიპში. აა რომელია რეალობა? ხო დაიქ არ ვიცი. და მაგის დადგენის პროცესი ვარ. აა მაგის დადგენის პროცესი ვარ და აი ამ სიფხიზლეში მინდა რომ ეს ყველაფერი დავადგინო და ნელ-ნელა ვარკვევ რა. მაგრამ ახლა ამაში ვარ რა, ახლა ჩაძირული ვარ წერაში, ხელოვნურ ინტელექტში და მკვლების გაცოცხლებაში. ისე თუ ქონია რა მისტიკური გამოცდილება დრაგების გარეშე. თუ გიცდი, თუ გიცდი. ქონია რაღაც გამოცდილებები, რომლებსაც ახლა არ მიდალაპარაკებ. აა, ოკეი. ბაზარია. და იმის შეგრძნება თუ ქონია რომ აი დრაგის გამოცდილება მიიღე და ბიჭო ეს მე ფხიზელმა შემიძლია ვქნა. კი, რა თქმა უნდა. ო რა. კი. უბრალოდ ცოტა მეტი ის გჭირდება. ენერგიის ჩადება და ძალის ხმევა, მაგრამ შესაძლებელია და უბრალოდ ფხიზელზე მე ამ გამოცდილებების მე ფხიზელზე ხედავ რაღაცეებს აბსოლუტურად სხვანაირია რა და უფრო რეალურად ხედავ ყველაფერს. მიწაზე ბრუნდები რა, მიწაზე ბრუნდები, ოღონდ ცუდი გაგებით არა, მიწაზე ბრუნდები იმით, რომ უკვე აკეთო რეალური რაღაცეები რა, გააცოცხლო მკვდრები, დაწერო წიგნები, გააკეთო მუსიკა, მოვარო მეგობრებს, ემეგობრო მეგობრებს, რა ვიცი, და გადახვიდე შემდეგ გეგმებზე, მარსის კოლონიზაციაზე იფიქრო, რა ვიცი, ნებისმიერი რამე რა. აი ხა მომიტივტივ და ფრაზა кайია გადასერთი სიმღერიდან. რაღაც ფრაზები არის ხოლმე შენი, რაც რეზონირებს რა ჩემთან პროსტა ისე გასროლ. ვაკეთებს საკუთარ მიზნებს და ვკეთე კარი და ისე. აჰა. რა რაღაცა ხა კი. ვაკეთებს საკუთარ მიზნებს და ვკეთე კარი და ისე. ო აი, ვა, მეთქსაო. ჯიგარი ხარ და აი წარმატებებს გისურვებდი მაგ მიზნებში რა. ხო. შორი და. ხო. ნუ, კარგი. აა და კიდე ერთი რაღაცა რაზეც მინდოდა მეკითხა. საღიჭგან თიადებში არის კიდე ერთი ეგეთი მომენტი, როცა მთავარი გმირები ემზადებიან გადასასვლელად რა და ნუ მთავარი პერსონაჟი ვინც არის ალბათ არის შენი როგორ ქვია მაგას ნაკრებია ბევრი რაღაც ბევრი ვიღაცის ნაკრებია ბევრი ვიღაცის ნაკრებია მაგრამ ჩემთვის რაღაცნაირად მაინც შენთან მოდიო და ვა ის რა ხო თითქოს ავტობიოგრაფიული რაღაცა იყო რაღაცა მეკითხულობდი რატომაც არ ვიცი და ვანდი ყო ერთი ეგეთი მომენტი რომ გადადიან და ორი გმირი ამბობს ეგეთ რამეს რომ ნუ აი ეხა დადგა ის მომენტი როცა პასუხისგებლობა უნდა ავიღო ჩემ თავზე და როცა მოკლედ რა პასუხისგებლობა რასაც მთელი ცხოვრება გაურბოდი. აჰა, ზუსტად. ეგ და აი იმ ეს მომენტია ზუსტად მაგ დროს პასუხისგებლობას მაშინ გაურბი ხარ რა და როცა იღებ პასუხისგებლობას შენ ცხოვრებაზე, მაშინ პასუხისგებლობას იღებ შენ სიკვდილზეც, პასუხისგებლობას იღებ შენ ყოველდღიურობაზე. და უკვე ნამდვილი ხარ და ცოცხალი ხარ და ფუნქციონირებ და არ ხარ ჩვეულებრივი ბიორობოტი რა. და უკვე ხვდები რა არის შენში კულტურული პროგრამირება, რა არის შენში გენეტიკური პროგრამირება, რა ჩადო შენში სოციუმა, რა ჩადო შენში ტრანსგენერაციულმა ხაზებმა და ასე შემდეგ და იწყება მატრიცის დაშლას და ხვდები სად არის ილუზორული რაღაცეები და სად არის ნამდვილი რაღაცეები რა. ხო და ეს ამ ყოველფერს გადატანა ძალიან მინდა ლიტერატურაში და ძალიან მინდა მუსიკაში. მუსიკაში ოღონდ გერების სახით. იმიტომ რომ
გერების სახით, ან კაიკატაში ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეს არის, რასაც აკეთებდნენ მე-13 საუკუნეში ქართველი პოეტები. მაგალითად ჩახრუხაძეს თამარიანი გაგია, ჩახრუხაძე. ა შენი პოსტი ვნახე და ხო, ანუ ქმნილ ენას მათი აზრით უნდა შეექმნათ ენა, რომელიც ესმით ანგელოზებს. ანუ ისეთი მუსიკალური უნდა ყოფილიყო ეს ენა. რო ანგელოზებისთვისაც გასაგები უნდა ყოფილიყო და ჩახრუხაძის თამარიანი რო წაიკითხო მაგალითად, აი ისეთი რითმებია და ისე მაგათ არის გადაწერილი. სუ ეს რითმები არის რა. აა და ჩვენ ხანდახან გვაბრალებენ რომ პროსტა სიტყვებს ისვრიან და ხო არაფერი. სინამდვილეში ეგრე არ არის. ანუ ჩვენ ვცდილობთ რომ აზრი გადმოვცეთ. აი როგორ რაღაცა, იცი მაგალითად გადავიხედე ხიდიდან, დავინახე საღამოს ძალიან ბევრი მანქანა საცობში. ეს აზრი შეგიძლია გადმოსცე ესე რომ ბევრი მანქანა ნახე საცობში რა, ღამე. მაგრამ მეორეს ხო ეს აზრი შეგიძლია გადმოსცე ისე რომ მანქანების ნათებები წარმოიდგინო პეპლებად. და თქვა რომ აი ბევრი მექანიკური პეპელა ვნახე ერთად. ხვდები აი ეს არის განსხვავება. მე მეტაფორით რო აღწერო. მეტაფორით აღწერ. ერთი არის რომ მეტაფორებით გვინდა აღწეროთ რეალობა და რასაც ხედავთ და მეორე არის რომ ენა იყოს ენის ინსტრუმენტი, ქართული ენა გამოიყენოთ მაქსიმალურად ლამაზად რა. ისე ქართულ ენაზე რა სიტყვი? ქართული ენა მოყვებათ იმაში. აუ, ქართული ენა საოცარია და ძალიან საოცარი მომენტია ქართულ ენაში ძებნა ემების რითმების და აზრების და ერთად დალაგების რა და თუ დაიჭირე სადღაც, მაშინ ძალიან მაგარი გამოდის რა. აი მაგალითად ჩვენ გვაქვს ესეთი სრის სვიმონ კაპიშონი დანამა განაციდან მოიტანა მანამან თუ არ ტოვებენ არჩევანს ავიღებ არადანს რეჟიმი მოლოდინის მარხვა რამადან მე უჩუმრად არ დატოვებ ამ საგანს ეი ბოლომდე შევისწავლი ამ საგანს ნეო TBS-ის ნეობნები ავტობანს მანამ სამ პარლამენტი გავს მან სამ კანს ვამატებ აი სოს თუ კი გული დაიტევს აი თოვს ღამე ისაბელ დები თაისებს გამგები გაიგებს თუ კი მოიჩნას ნაისრევს და ტიტანიკი ვიჩეხდება თავის აისბერგს. ძალიან მაგარია. მაგრა ჯდება ქართული ენა რა. აი ძალიან მაგარია რა თქვა რა. მე მოვისმინე პირველად. ჯერ ზურმუხტის ფერი ბედის ორდენი რო იყავით, მაშინ უსმენდი და ვაუ, ვაუ, ეს ვაუ მქონდა რა, ბიჭო რა მაგარია ენა რა. და ანუ აი 1000 ჯერ უფრო ვაუ და მე მართა სისონა დარჩია რო დაიდო. სისონა დარჩია, კი? აი ეგ ტრეკი რო დაიდო და აუ არ ვიცი, ვერ აღწერ ახ ჩემ ემოციას მართლა. ანუ აი ფრაზაზე შენი რეჩიტატივი რო იწყება მატრიცის კოდები ცრის, რა ბიჭო მეთქი, აუ ხო არ გადავ მატრიცის კოდები ცრის და აი უცბად მატრიცის კოდებით აი დამაწვი მან აი და ისე ახ მოვიდა აი აი ეგ ფრაზა არის ჩემთვის აი პოეზიის პიკი ვენ აი სან მაგარია რა. მაგრამ ისიც ასწორებს რომ გავაცოცხლეთ სისონა რა. ხო, აი ეგ აი იცით პირალი რომელიც ხო აი ეს ხო კულტურა იყო თან ეს გურული ფირალების კულტურა არსებობდა რა. და იგი მაშინ ტელი განგსტერი იყო რა ეს სისონა. და აი ეს სიმღერა რო არსებობს, ერთ-ერთი უმაგრესი ქართული სიმღერა არის სისონა დარჩია საერთოდ. ეს სამხმოვანი გურული სიმღერა, იმიტომ რომ storytelling-ი, ამბისთხრობაა, როგორ მოდის თავის ძმის იმაზე დაგზალვაზე და იქ რო დახვდებიან ეს რუსი ოფიცრები და რამდენიმე ეს გააგორებს და გაიქცევა და მეყვება რომ ცალ იმაში რა თან შემლი მოდის და თან იარაღი უჭირავს ხელში რა და თან იცის რომ იქ დახვდებიან, მაგრამ თავისი ძმის გაცილება უნდა გავჩე. სასწაული ისტორია და ბოლო სიმღერაში ყველას ვურჩევ მაგ სიმღერას მოუსმინო კაეკატას კი არა ორიგინალის ისონა დარჩია იქ ამბობს რომ ორი ფრაზა არის ჩემთვის მნიშვნელოვანი შემკვდარი და მეცოცხალი რაფერ გავიარო ხალხში
თავის მასე ამბობს რა და გრინჯზე მქონია მეგრე რომ შემკვდარი და მე ცოცხალი აფერ გავიარო ხალხში და მეორე ფრაზას ამბობს არ მოკვდები ვინც ხმაინს და გამიხსენებს მომავალში და ეს მომავალში გავიხსენეთ რა იმენა ჩავსვით ის უნდა დარჩია ჩატბოტსაც ხორ გააკეთებით რომ რამე არ ვიცი შეიძლება ვიღაცამ გააკეთოს ხო კარგი იქნება არა იქ ძალიან მაგარი ტრეკი იყო და ანუ მართლა გაცოცხლდა რა ჩემთვის პირადად ამ სისონ ვიგრძენი რა ტიპი რა აი მაგის ტკივილები ვიგრძენი ტყეში როა და კლების ყმუილი რო მის და ძაზე რო ვარსკვლავებს უყურებს და აი კარაბადინს კითხულობს კარაბადინს აი კარაბადინს ხო მარტივი ფრაზაა რა მაგრამ კითხულობს კარაბადინს მაგრამ რატო კითხულობს კარაბადინს იმიტომ რომ რაღაცა ტკივა რა იმიტომ რომ სადღაც რაღაცა იტკინა რა და აი კარაბადინს თუ კითხულობს ხე ალბათ ბალახებსაც ეძებს რა აი რაღაცა შეება და აი ძალიან მოვიდა და მართლა დავინახე რომ იგრძენით რა ეგ სისონ. კიდე ერთი ტრეკი რამაც აი ეს დამია რა თავიდან ბოლომდე. იყო მოკლედ რაღაცა ისეთი პერიოდი მქონდა რა ცხოვრებაში ალბათ. შენც ხონია აი თაროცთან მარტო ხარ რა. გაუცხოვება რო გაქვს რა ხალხთან და ხო, კი. ვეღარ სასტავთან ვეღარ სასტავ მშობლებს რა სტროცრული გაუცხოვება. შიგნით კარგად ხარ მომენტ რა, მაგრამ გაუცხოვე. კი. კი. მაგრამ რაღაცა ეგეთი პერიოდი მქონდა მოკლედ და დილით მეღუცებოდა ძალიან ადრე რა. და ნუ დილები ხიყო რაღაც აოცრება. აი ვიჩექი და გამიმართლა იმაში რომ ეს ჩემ ფანჯარაში ამოდის პირდაპირ უყურებდი ეს გორში ვიყავ ჩემ შობლიურ ოთახში და დილით რო ვიღუცებდი ეს კვერნაკის ქედზე ზე სანამ ამოდის ამ ყველაფერს უყურებდი რა. აუ რა მაგარია. და ბიჭო მარტო არა საერთოდ რა არაფერი არის მაგ დროს ხო ძალიან სიმშვიდეროა და მარტო და დილა რო დაირქვი მერე კიდე აა მეთქსაბო და ჯოუცბეთ რა ტელეფონს დავხედა და კაია კატამ ტიშთა ტრეკიო და აა მეთქი რა ირა ხდება დილის 5 საათზე 6 საათზე ტრეკია სატვერთან არა კომერციულიც არის რაღაც პოჩი იმიტომ რომ ყველა წერია რომ აი პიკის საათებში და და ანუ უცბად დავინახე რომ ტიპები ხ ჩუბაკები სადღაც ძიან მუშაობენ რაღაც გააკეთეს და მეთქი დავაიჩართო და და ეს სიამოსლოს უყურებდა და იყო ვინაკეთ ვინაკეთებს დიზაინებს და ისებს. აა, ეგ ტრეკი დაიდო. ეგ ტრეკი დაიდო რა და აუ, მეთქი, აი. რა მაგარი. ვინაკეთებს დიზაინებს და ისებს, ხო, ეგ არის. ხო, აი, ძალიან მაგარი იყო რა და მოკლედ მადლობა მითხრა. კონექტდება მუსიკა ადამიანის რაღაც მდგომარეობასთან და მარტო მაგ ადამიანთან კი არა. აი თავის მზის ამოსვლით და თავის მაგიური დღე იყო რა და დილა იყო და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა რა მაგ ყველაფრისთვის, რასაც აზიარებ და ჩვენ ხო ერთმანეთს უზიარებთ რა ყველა ვარიანტში ეგარი. მნიშვნელოვანი ამბავია რა. ძალიან შინაური არის ის ემოციები, რასაც აზიარებ და მოკლედ ძალიან მიხარია რა. რო შევხვდით და ეს საუბარი შედგა და ძალიან მიხარია და ძალიან დიდი მადლობა რომ საშუალო მომიცი რაღაცეებზე მელაპარაკა. ძალიან და აბა შენ წარმატებებს გისურვებ და მადლობა. მოკლედ. Yes. აბა ჰე. გემშვიდობებით ძირფასო მაყურებლებო და ალბათ გვინცით. კარგად იყავით, მაგრად იყავით.